მოგესალმებით ყველას, ორშაბათია 26 დეკემბერი და ახლოვდება, მე მგონი ყველა გზნობთ, ახალი წელი, მოაქვს ეს თავისი ემოციები და ყველაზე მეტად იცი რა მეყვარს, აი ეს როიტვენ წინა პერიოდი. ეს ჟღიამული სამზადისი. იო, რომელსაც როგორც წესი, მამაკაცების უმრავლესობა მხოლოდ თვალს ადევდებთ ხოლმე. აი, ხარ რით შემოიფარგლება შენი მონაწილეობა ოჯახურ სამზადისში. სხვათა შორის იცვლება მეგობრებო დრო. შემოიფარგლება იმით, რომ მივდივარ ბაზარში, ვყიდულობ გოჭს. ვაუ. შემდეგ მას რა ქვია? ინდაურს, ინდაურს. ჩურჩხელას? ველს, ჩურჩხელებს, ბევრ კანფეტებს და ეს. მომზადებას რა შეეხება? მომზადება მთლიანად, ესე იგი, მინდობი მინდობს დიასახლისზე. და მოკლედ აღმოჩნდება, რომ ღამის 12 საათისთვის ყველა ქალბატონი არის დაღლილი სახლში, როგორც წესი, განწყობა გამოლეული, არაქად გაცლილი და მამაკაცები ამ დროს უკვე ჭიქებს უჭახულობენ და უოცავენ ერთმანეთს. ესეთი სურათია ხოლმე რას ვიზამთ. ძალიან ტრაგიკულად დახატა ნინო. ძირითადად ასეა, ნიკო. შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს. ნება მაშინ, როცა ახალი წელი დგება, იმიტომ რომ ალბათ იქამდე არის საინტერესო და შემდგომ უკვე. ნუ ჩვენი გულშემატკივრობა ყველა ადამიანს, ვინც ახლა ჩართულია საახალწლო სამზადისში, პირველი რაც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ის რომ მორთულია უკვე ჩვენი სტუდია და ოფიციალურად ვაცხადებთ საახალწლო საეთერო დღეებს გახსნილად დღეიდან პარასკევის ჩათვლით ჩვენ ყოველდღე პირველ საათზე ვიქნებით თქვენთვის პირდაპირ ეთერში და ვეცდებით რომ აქედანაც შემოვიტანოთ საახალწლო მუხტი ეთერში ხო გუშინ ნაძვისხი აენთო ქალაქში ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი მოხდა ძალიან ბევრი ხალხი ესწრებოდა კადრებში ნახე მე არ ყოფილვარ სამწუხაროდ მე ვიყავი კი და ძალიან მომეწონა დღეს გამოვიარე მოედანზე განათებული იყო ნაძვისხე ეხაც კი დღეს შუქსე და რაღაც განსხვავებული აშკარად ისეთი როგორიც არ ყოფილა აქამდე და მე მინდა გითხრათ რომ მომწონს მეც მომეწონა ისეთი ლამაზი იყო გუშინ ღამე რომ ვიყავი გაუგნებელი რომ ვუყურებდი გამხელა მნიშვნელობა აქვს აი ამ განათებას და გასხივებას და დღისითაც ეხა რომ გამოვიარეთ დღისითაც უკვე ლამაზია მიუხედავად იმისა რომ აზრთა სხვადასხვა გამოიწვია ნაძვისხემ ვფიქრობ რომ ნამდვილად ლამაზი არის მით უმეტეს ხამე გუშინ რო აითო მე ეს თქვა აქტუალური უყურებდი მე მომწონს ყველანაირი ნაძვისხეს აქვს არსებობის უფლება აბრა აბრა და 23 საუკუნეში არ უნდა გეშინოდეს და არ უნდა იყოს ჩვენთვის უცხო ექსტრაორდინალური სანახაობა რას იცვამთ ახალ წელს მოდით ამაზე ვისაუბროთ წინასწარ გეგმავთ ხოლმე თუ ესე სპონტანურად ხდება ალბათ ახალ წელს გააჩნია როგორ ხვდები, ხო? რამდენიმე ტრადიცია ახალი წლის შეხვედრის. არის კლასიკურად ოჯახთან ერთად საყვარელ ადამიანთან ერთად ხვდები, არის, როდესაც მეგობრებთან ერთად ხვდები, ასევე საყვარელ ადამიანებთან ოღონდ სამეგობრო წრეში. არის ისე რომ მე მაგალითად ახალ წელს სამსახურში შეხვედრი ვარ. მაქსიმალურად კომფორტულად თუ სადღესასწაულოდ? როგორ ანიმე? მაქსიმალურად კომფორტულად გაცვია თუ სადღესასწაულო? მე ვფიქრობ, რომ ახალი წელი ისეთი დღესასწაულია, რომ სადღესასწაულოც უნდა ჩაისვა. დღესასწაული სადღესასწაულო. მე გეტყვით. პირველი სტუმრის მოსვლამდე მაცვია 4-ის ჩუსტები, თბილი წინდები, მაცვია ხოლმე ხალათი და პირველი კაკუდი როგორც კი გაისვება კარს, გამიხდი ყველაფერს და ჭყიელა სადღესასწაულო. საბოსით გააჩნია რა არის მონტაჟი, რა თქმა უნდა, ვცდილობრო დავიმე. შეარჩიეთ უკვე იყიდეთ. ხო, არა, სხვათა შორის ამ დღეებში გავიარე მაღაზიებში და გადავხედე ტენდენციებს. ძირითადად შავზე კეთდებაო, მაინც აქცენტიო, მაგრამ მოგეხსენებათ, რომ შავი არ არის სადღესასწაულო ფერი ამ თვალსაზრისით. შავზე რატო კეთდება? იმიტომ შავი კურდღლის ფერია. შავი შეიძლება რაღაც საღამოზე ჩაიცვა, თუმცა ახალ წელს მაინც ნაკლებად. ძალიან მოდაშია, ეხა ფტყიალა ყველაფერი რაც არის ვერცხლის ფერზე კეთდება განსაკუთრებული აქცენტი, ჟოლოსფერი არის ასევე მოდაში და კიდე ყველაზე მნიშვნელოვანი სანაბიჯები გვეტყვიან და უკადავს. ამ კარგად გამოიყურებით, მით უმეტეს მე დარწმუნებული ვარ, რომ ტენდენციები გათვალისწინებული გაქვს ერთადერთი მერის კაბას რაც შეეხება, უბრალოდ ხატვა ვერ დავასრულე და ისე მოიცვა. ფუნჯი დაგჭა საგრძნობლად იყო გეუბნებოდი რომ არ მიატოვა თქვენ. მაგრამ ძალიან საინტერესო 60 ხარ წარმოდგენები დღეს. იდა ის არის ერთადერთი დიზაინერის ექსკლუზივი თაკო მეკვაბიძის, თაკო უნდა ყოფილიყო ჩვენთან სტუმრად, მაგრამ ვერ მოახერხა სამწუხაროდ დილით შეიცვალა გეგმა და ჩვენ დღეს თაკო მეკვაბიძის ძალიან იჭერება თუმელი დიზაინერი საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ ძალიან ცნობილი და თუ შეხვალთ მის ინსტაგრამ გვერდზე ნახოთ რომ არაერთი პოპულარს კვავი იცნობს უკვე ამერიკაში თაკოს 60 და ძალიან მაგარი ტიპები, მოკლედ ძალიან მაგარი 60-იც და თაკოს თაგებიც და გამოდიან სხვადასხვა წეულებებზე და თავს იწონებენ. დღეს მე მერის და ანის გვაცვია თაკოს 60-ი ბოლო ტენდენცია, მოკლედ და დიდი მადლობა მას
ამისთვის. მეგობრებო, ნუ გადასამოსისაა. კიდევ ერთი საფიქრალი და სადარდებელი გვაქვს, როგორ უნდა შევამზადოთ ჩვენი ძმაკუჭი იმისთვის, რომ საკმაოდ დიდი დატვირთვა იქნება ამ დღეებში. მივიღებთ ყველაფერი იმას, რაც არ არის რეკომენდებული ხშირ შემთხვევაში, ეს არის ნიგოზი, ცხარე, მწარე, ნუ რაც მოცემულობა არის ხო საახალწო სუფრაზე. როგორ უმკლავდებით აი ამას? მე თავისუფლად. ანუ ხშირ შემთხვევაში მჭირს ესეთი რაღაც, როცა სუფრაზე ვჭდები. აღარ მინდება ჭამა. არა. აი თვალი თითქოს უკვე აი აფსებს იმ რაციონს და ფიზიკურად ვეღარ ვიკვებები. საცებს მიირთმევს დიდი რაოდენობით. ძალიან მიყვარს, მაგრამ დიდი რაოდენობით არა. შენ ანი? მე არ ჭამ არც ნიგვსიანს, არც ცხარეს, არც მწარეს. ნიკო, შენ? ჩემი ფავორიტი მაინც საცივი არის და ვერაფრით ვერავლი გვერდს, სულ რა ვიცოდე რა რაღაცა. მძიმე. არა, მე გოზინაზე მიყვარს და ეძა. მოიც სვანურ კუბდარს არ ეახლები ხოლმე. სვანური კუბდარი ფიქრობ რა ახალი წლის ღამისთვის მაინც ცოტა ესეთი არის მძიმე, თუმცა აი მეორე დღეს ნაბახვის პერიოდში უკვე ფიქრობ რომ ერთევანი იქნება და მაგრამ. ნინო, შენ რას ფიქრობ? ზომიერად გიორგი, რა თქმა უნდა მიყვარს ახალი წლის უფრო ახლა ყველაფერი რაც განსაკუთრებით ახალი წელს მზადდებენ. ხალადეც ახლა არ შემიძლი არ გამოყვა. ერთადერთი კერძი არ მომ არა, ნიკო, ერთადერთი კერძი ანიშნა, რომელიც სხვა დროს არასოდეს მზადდება ხოლმე ქართულ სუფრაზე და მამლის თუ? კი, მამლის, ძირითადად ფრინველის ძალიან მიყვარს და სხვა ყველაფერი, ნუ გოზინაყი რა თქმა უნდა, ჩურჩხელას მთელი წლის განმავლობაში გიახლებით. ახალი წელი და გადატვირთული რაციონი ერთმანეთთან კავშირშია, როგორც ვსაუბრობდი და ჩვენ შეგვიძლია ვუხმოთ ჩვენ სტუმარს ლია ჯაში, ენდოკრინოლოგი შემოგვიერთდება, რომელიც მოგვცემს სწორ რეკომენდაციებს, როგორ დავიცვათ ზღვარი თან გემრიელად დავნაყოფოთ და თან არ მოყვეს ამას გვერდით მოვლენები. მობძანდით ქალბატონო ლია. მობძანდით ქალბატონო ლია, გელოდებით დიდი შესვენების სტუდიაში. მართლა აღმოჩნდეს, რომ საახალწლო სუფრა ჩვენთვის არის კუსკი იყოს. კი ბატონო. მე და უნდა გავიშვათ, გავიყვალით იმას. ზომიერად ყველაფერში საჭირო. მოგზამით, გამარჯობათ. გამარჯობა, ძალიან კარგად. მოგზობეთ, მოგესალმებით. დაბრუნდით. დამდეგს გილოცავ. ჩვენ ახლა საუბრობდით ჩვენი განსაკუთრებული ქართული სამზარეულოს დეტალების შესახებ. ნიგვზიანი, საცივი, მოკლედ ხალადიც ახსენა ნინო. გოჭიც იქნან ახსენები. გოზინაყი. გოზინაყი საჭიროა ორგანიზმი. მოვამზადოთ ამ მნიშვნელოვანი დღესასწაულისთვის თუ შემდეგ გავაკეთოთ განკურთვა. არა, როგორ არის იცით ჩვენ აი ესეთი კითხვები ზოგადად აი ძალიან ხშირია, რომ აი ახალი წლისთვის როგორ მოვემზადოთ, ან მოვემზადოთ თუ არ მოვემზადოთ ამ ყებასთან მიმართებაში. რა იცით, ნებისმიერი შეზღუდვა ორგანიზმისთვის არის სტრესი. ისევე როგორც ზედმეტი საკვები, ასევე შეზღუდვა არის სტრესი. შესაბამისად, აი აზრი მითხარით, რა აზრია სტრესით დაწყება ახალი წლის. ანუ ეს მომზადება რას გულისხმობს, ვინ რას თვლის მომზადებს, გვინდა სულთან ესეთი თემა. მიხვდით, ანუ მთავარი არის ჩვენ დავიცვათ კვებაში ზომიერების პრინციპი. კი ბატონო. რა ვიქნებით ზომიერება, ქალბატონებია? ზომიერება ნიშნავს, რომ ულუფა იყოს შესაბამისი ჩვენი სხეულის მასის ინდექსის, ჩვენი ესე ვთქვათ სხვა რაიმე თუ რაღაც ადამიანს აი მე დავადებ. საშუალო რეკომენდაცია გაქვს. საშუალო რეკომენდაცია ნიშნავს, რომ აი ძირითადად დღის რაციონი უნდა შედგებოდეს თანაბრად გადანაწილებული პროდუქტებით, ანუ ეს იქნება ცილები, ცხიმები და ნახშირწყლები, ხო? აი ეს არის ძირითადი რაციონი. ასევე მინერალური მარილები, უჯრედისი, ესეც უნდა იყოს. თანაბარი რაოდენობით უნდა მივიღოთ ეს ნივთიერება. არა, თანაბარი რაოდენობით არ უნდა მივიღოთ, უნდა მივიღოთ 50% დღის რაციონის არის ნახშირწყლები, დაახლოებით 20% არის ცილო, 30% არის ცხიმი. ესე უნდა გადანაწილდეს ეს დღის რაციონი, მაგრამ ეხლა რაც შეეხება, არის პაციენტები, რომელსაც აქვს რაღაც ქრონიკული დაავადება, რომლისთვისაც რაღაცა კვების პროდუქტი არის შეზღუდვა. აი ესეც უნდა იყოს გათვალისწინებული, თუ რაღაცა შეზღუდულია, ნუ ის რა თქმა უნდა, რაღაცა სხვა პროდუქტით უნდა მოხდეს იმის ჩანაცვლება. ჩვენ თახო ახალი წელი მხოლოდ 31-ში არ არის, მთელი ორი კვირის განმავლობაში. კი, მთელი ორი კვირის განმავლობაში 14-შიც აი ორი ახალი წელი გვაქვს, მერე შობა გვაქვს. აი განსაკუთრებული ყურადღება აი მარხვაზე მყოფმა ადამიანებმა უნდა გამოიჩინონ. ვინაიდან აი მარხვის
დროს ვერ ღებულობს იმ ცილოვან საკვებს, აი ცხოველურ ცხიმს, ცხოველურ ცილას ადამიანი ვერ ღებულობს. შესაბამისად, ესეც აი ეს გადასვლის პერიოდი საკმაოდ ფრთხილად უნდა გადავიაროთ, რომ რაიმე ან კუჭდაწლავის მხრივ, რაიმე გართულებას ადგილი არ ქონდეს, ან რაღაცა შესაძლებელი ამ დროს რაღაცა, ეხა მაიონეზი ძალიან გავრცელებული პროდუქტია საახალწლოდ. და ძალიან მავნებელი. მავნებელი, კი, აი აშდი ჩავანაც მაიონეზი. ხო, ნუ აი საერთოდ რო არ ვიხმაროთ. მე მაგალითად აი სალათი მიყვარს, აი ოდნავან დაუშვათ რაღაც ზეითუნის ზეთი, ან რაღაცა ისეთი. აი უფრო მსუბუქია, უფრო ჰაეროვანია და უფრო მარკებელია, მე ვფიქრობ. აბუტანოლია, ჩვენ კარგად ვიცით, რომ ქართული სუფრა განსაკუთრებით ახალი წლის პერიოდში გამოირჩევა მრავალფეროვნებით. გასაგები არის უგუფის მოცულობა, თუმცა აი მრავალფეროვნება რამდენად უნდა დავისვათ და აი აქ უკვე ზომიერება ძალიან რთული იქნება დარწმუნებული. კი, ზომიერება ძალიან რთული იქნება, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ხო შეგვიძლია ყველაფერს მოვირგოთ, იმიტომ რომ ნუ ქართველები რა თქმა უნდა, ეხა რა არის ის, აი მთავარია რომ აი მრავალფეროვნებით კი გამოირჩევა, მაგრამ აი ნუ გავაკეთებთ აქცენტს, დაუშვათ აი ბევრ საკვებზე. ეს არის მთავარი, აი ზომიერება ამაში მდგომარეობს. კი, შეგვიძლია რაღაცა გავსინჯოთ, დაუშვათ, მაგრამ აი უკვე შემდეგ რაღაც აი მეორე დღეს, მესამე დღეს ცოტა უკვე რაღაც აი განტვირთვის თემა გავაკეთოთ. აი ხო შეიძლება, უბრალოდ ეს რაღაც მავნე ტრადიცია გვაქვს ჩვენ ქცეული, რომ აი 31-ში აუცილებლად უნდა დავჭდეთ და ღამის 12 საათზე უნდა ვივახშმოთ. ეს ხო შეიძლება რაღაც შემოიფარგლებოდეს უბრალოდ მოლოცვით და ნუ არ კონდეს ესე ვთქვათ, რომ ვივახშმო მაგალითად 9 საათზე, ხო? ნუ მეორე მხრივ აი რა ხო და თუ წელიწადში ერთხელ მაგალითად ხო ნუ არაფერი არ მოხდა პრინციპში ხა დიდი გართულებების შემთხვევაში რას უნდა რა ზომებს უნდა მიმართოთ? აი გართულებას რას გულისხმობთ? აი ალკოჰოლური ინტოქსიკაციას გულისხმობთ? ან მოცა გულისხმობთ? აი ალკოჰოლური ინტოქსიკაცია ეს ვითარდება იმ შემთხვევაში, როდესაც აი ნუ სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ბოლო სამი წელი ამ კოვიდმა გააკეთა ის, რომ ეს მისულა, აი დიდი სტუმრიანობა, დიდი кейფები, ნუ ეს რა თქმა უნდა ცოტა შემცირდა. შესაბამისად შემცირდა სასმელების არევის ტრადიცია. იმიტომ რომ ალკოჰოლური ინტოქსიკაცია ძირითადად აი ადგილი აქვს იმ შემთხვევაში, თუ დაუშვათ, აი დაიწყებ რაღაც შამპანურით, მერე გააგრძელებ ღვინით, მერე დააყოლებ არაქს, ბოლოს ადღაც კონიაკსაც მიახმარ, მიხვდით, აი ამ შემთხვევაში უფრო მაღალია ალბათობა და რისკი ალკოჰოლური ინტოქსიკაციის. კიდევ ერთ ფაქტორი თემა შევეხოთ, დეტოქსი ძალიან ხშირად გვესმის და გვთავაზობენ სხვადასხვა კომპანიები სხვადასხვა სახის წვენებს და გვირდებიან, რომ ეს არის არაჩვეულებრივი დეტოქსისთვის და ჩვენ ვიცით ამ ყოველთვის სუდი უკუმხარეებიც ბევრ ადამიანს მართლაც დაუზიანდა მთელი მომნელებელი სისტემა. სწორად როგორ მოვახერხოთ განტვირთვა ჩვენი სხეულის და გამოდევნა იმ შლაკების, რითაც ვიტვირთავთ? აი თუ დაუშვათ, ადგილი აქვს ალკოჰოლური ინტოქსიკაციას, ყველაზე კარგი დეტოქსი, რაც შექმნა ბუნება, ეს არის წყალი. ჩვეულებრივი წყალი, მტკნარი წყალი. სითხე. აგმასთან ერთად, ნუ იქ რა თქმა უნდა, როცა ადგილი აქვს ალკოჰოლურ ინტოქსიკაციას, იქ იკარგება დაუშვათ ეს მინერალური მარილები, აი ეს მიკროელემენტები. ამ შემთხვევაში არის მწვანილი, შეუცვლელი, იმიტომ რომ კალიუმია, რაღაცა ეს მინერალები შედის, აი ესეთი რაღაცები შედის. ასევე მაწონი, მაწონი. აი შეიძლება შემთხვევაში ახალი წლის კი, აი ინტოქსიკაციის შემთხვევაში კი, აი ესეთი, ეხა მე მაგალითად ვერ გეტყვით თქვენ რას გულისხმობთ, იმიტომ რომ ესე ძალიან ბევრია და ცოტა ჩვენ ხო იცით, აი ვინაიდან დღეისათვის ნებისმიერი პრეპარატი, რომელიც გამოიყენება მედიცინაში, ამას უნდა კონდეს კვლევები. თუ არ გვაქვს ჩვენ პრეპარატზე ან რაიმე ნივთიერებაზე ჩატარებული ორმაგი ბრმა კონტროლირებადი კვლევა და არ არის დადასტურებული, ანუ evidence based medicine გვაქვს, ანუ დადასტურებული მტკიცებით მედიცინაში, თუ არ არის ამ შემთხვევაში ჩვენ რეკომენდაციას ვიცემთ. ერთ კითხვას დაგისვით, მაინც საქართველოა, დარწმუნებული ვარ ყველანი ვემზადებით 31 დეკემბრისთვის და ჩვენ ახლა ვისაუბრეთ კი მაიონეზო სალადზე, ნაკლებ ცხიმიან საჭმელებზე, მაგრამ დარწმუნებული ვარ ყველა მაინც მიუსხდება სუფრას და ყველა მივირთმებთ საცივსაც, გოჩსაც, ინდაურსაც და ასე შემდეგ. გოგებს ერთად საინტერესებთ, ანუ ამის შემდეგ მივიღოთ თუ არა ეს გამწმენდი აბები, მომნელებელი აბები, წყალი?
კი ბატონო, შეგვიძლია დავუშვათ აი კურსად ჩავიტაროთ თუ რაღაცა მონელების პრობლემა. მაგრამ ზოგადად ეს არ არის ისეთი პრეპარატი, რომ აი რაღაცა იმას შეკვეთ. ყოველდღურად დავიხმარიო. ხო, ნუ ანუ ყოველდღურად დახმარება არა, ამას ჭირდება კურსი, რომელსაც ჩაიტარებ დავუშვათ და ნუ ეს მონელებელი პრეპარატი, ეს არ არის მონელებელი, ეს არის ფერმენტი. რომელიც ხელს უწყობს მონელებას. მიხვდი? შეგვიძლია მივიღოთ წყალთან ერთად ასე გამოდის. აი, მაგრამ როგორ აიცი, ყოველ შემთხვევაში მაინც უნდა იყოს გათვალისწინებული თითოეული ადამიანის კუჭნაძლავის ტრაქტის მდგომარეობა. ზოგადად თუ ჩვენ არ ვიცით მიკროფლორა როგორია, თუ ჩვენ არ ვიცით დაუშვათ აი ჟავიანობა მაღალია, დაბალია, როგორია თვითონ პანკრეასის ფუნქცია, იმიტომ რომ თუ ადამიანის ორგანიზმი ნორმალურად ფუნქციონირებს, არანაირი არც მომნელებელი და არც ფერმენტული პრეპარატი ადამიანს არ ჭირდება, მაგრამ თვითონ ამ პრეპარატის საწინააღმდეგო მე პირადად არაფერი არ მაქვს, იმიტომ რომ საკმაოდ კარგი პრეპარატია, შემიწმებულია, ბრენდულია და შესაბამისად თავისუფლად შეგვიძლია. მოკლედ ჩვენ ასე შეგვიძლია. ეს კი ბატონო. წყლის რეკომენდაცია გავხსნით. Ну, წყლის რეკომენდაცია. ნაბახოსებსაც ამბობთ თავიდან. ოღონდ წყაროს. ხო, ნუ ჩვენი წყალი ისმევა, მე რამდენადაც ვიცი, აქედან გამომდინარე პრობლემა არ არის ჩვეულებრივი. ქალბატონო, თქვენ ენდოკრინოლოგი ბზანებით? დიახ, ენდოკრინოლოგი. ამოდ ზედმეტი კითხები რო არ დაგისვათ, თქვენ თვითონ რას ამზადებთ საახალწლო სუფრაზე? ეს იქნება მაგალითი ალბათ თქვენი მაყურებლისთვის. მე საახალწლო სუფრაზე აი ყოველ წელს რაღაცა ვცდილობ მრავალფეროვან, ნუ სხვადასხვა რაღაცა მქონდეს და აი ვცდილობ რომ არ მომამზადო ბევრი საკვები. იმიტომ რომ აი სტუმრის ისა უკვე ბოლო 3 წელია გამურიცხო აი ისეთი თემა და ვცდილობ უფრო მქონდეს ეს პოლფაბრიკატები და დაუშვათ აი სტუმრის მოსვლის ახალი გავაკეთო. მიხვდით, ანუ ეს ბევრი და შენახული საკვები რო არ მქონდეს. მიხვდით? ანუ მე მაგალითად საცივის ნაცვლად მირჩენია გავაკეთო ბაჟე. იმიტომ რომ ცოცხალია ნიგოზე, ანუ ხო, აი უფრო ისეთი თან ორმაგი დატვირთვა აი მარხული და არამარხული, აი ამ შემთხვევაში ხომს ახალ წელს მართალი გითხრათ, აი ვერა, ახალ წელს ვერა. აი დაუშვათ სალათა შეიძლება გაკეთდეს, მაგრამ ისეთი ძალიან მსუბუქი სალათა. მაგალითად კიბორჩხალის. ხო, კიბორჩხალის უფრო არ მიყვარს, არა, კიბორჩხალის არა. აი უფრო ქათმის სალათა მაიონეზის გარეშე, კრაბის სალათა დიდად არ მიყვარს. აი სპეციალური ეს ის არა ქვია ორაგული, აი გამოყვანილი ორაგული მიყვარს, აი ესეთი სალათა ბუტერბროდები. მაგრამ მოკლედ მაინც ინდივიდუალურად მარჩევ. ინდივიდუალურად, რა თქმა უნდა. აი ხო, აი ესეთი რაღაცა ჩასაღიკვება საკმაოდ ძვირია, მაგრამ აი რა არიცით, თუ ისწავლი და შენით გააკეთებ, ამ შემთხვევაში უკვე ძვირი სიამოვნება არ არის. მიხდი განსაკუთრებული ტრადიციები თქო. აი როგორ არ არის ორაგული ისე ძვირი ღირს ქალბატონოლია? ტრადიციულია. აი განსაკუთრებული პროდუქტი არის გოზინაყი, რომელიც არის ტრადიციული. რა შეიძლება ნაცვის ხის მორთვას თქვენთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა რას აქვს? არის თუ არა ძვირფასი და რაღაც კონკრეტული ფასი ღირსეს და ნაცვის ხის დეკორაცია? თუ ის არის გამორჩეული და შესაძლოა რომ იყოს ჩემთვის მე ნაძვისხე უკვე კარგი ხანია და თქმული მაქვს, იმიტომ რომ რაღაცა ეს ნაძვისხე და ახალი წელი ძალიან სიამოვნებს, ნუ წელს ახლა ახალი ნაძვისხე მაქვს და ნუ ყველა სათამაშო მაქვს გარკვეული დატვირთვის. იმიტომ რომ თავისი დატვირთვა, ნუ ბიუჯეტიც მნიშვნელოვანია, კი ნაძვისხის სათამაშოები არ ღირს იაფი. კარგი სათამაშოები არ ღირს იაფი, მაგრამ არის ისეთი სათამაშოც და არის ესეთი სათამაშოც, იმიტომ რომ აი ნაძვისხეს აქვს რაღაცა ისეთი, ნუ რა ვიცი, მე პირადად ძალიან მიყვარს ეს. თვალწინებთ ხშირ შემთხვევაში აი რეკომენდაციებს, რომელიც მაგალითად შეიძლება უკავშირდებოდეს ფერს, შეიძლება
არა, ვერ ვითვალისწინებ. აი, მასე ფერი. აბა, ვარდისფერი კოსტუმი რატომ გაცვიათ მაშინ? არა, ეს უბრალოდ, რა ვიცი ეს. არა, არაჩეულებრივად გამოიყურებით ნელ. ეხა ეს წელს რა მოდეშია ვარდისფერი? უი რას ამბობ? მე არ ციცოდოთ, ხო ბატონოლია და ასევე მაინც მინდა ვისარგებლო ჩვენთან ხართ სტუმრად და ბოლოს ჩამოგვიყალიბეთ ერთი დღის რაციონის ორი კვების, რით უნდა დაიწყოს ადამიანმა და რამდენჯერ უნდა მიიღოს საკვები დღეში. ნორმალური ბიუჯეტი რო იყოს, აი ყველამ რო შეძლოს. კი, პრინციპში ნორმალური ბიუჯეტია, რა თქმა უნდა, ანუ დილა რო ადგები, ნუ პირველ რიგში ყველაზე მნიშვნელოვანია კვების რაციონში არის აუზმა. აი პირველი რაც უნდა გააკეთოს ნებისმიერ ადამიანმა, უნდა ის აუზმოს სწორად. რას გულისხმობს აუზმე? საუზმე გულისხმობს, შეგვიძლია ავიღოთ ჩვეულებრივად და უშუალოდ ერთი ცალი მოხარშული კვერცხი. ხა მე პირადად კვერცხს ვერ ვჭამ, მაგრამ ვინც მიირთმევს, აი ეს არასამარხო, ხო თუ ალერგია აქვს, მაშინ არ უნდა. პური, ყველი და უშუალოდ შესაძლებელია თითო აი ორი კოვზი ხაჭო. და უშუალოდ აი ეს მშვენიერი რაციონია და ნუ ყავას ყოველს ვამთ. ეხლა და უშუალოდ აი შვრის ფაფა გააჩნია, ეხლა შეიძლება და უშუალოდ შვრის ფაფა აი 2-3 კოვზი მოხარშული თუ რაიმე სხვა პრობლემა არ აქვს ნახშირწყლების შეზღუდვასთან დაკავშირებით და კი ბატონო, შვრის ფაფა შეიძლება რაღაცა ჩირები შეგვიძლია გამრავალფეროვნოთ. მაგრამ რა თქმა უნდა პურის გარეშე. ა პურის გარეშე პურის გარეშე, იმიტომ რომ ნებისმიერი ფაფა უნდა მივიღოთ პურის გარეშე. არა, ზოგადად. იმიტომ რომ ნახშირწყლებია ორივე არის ერთნაირი პროდუქტი. შესაბამისად შვრის ფაფას და პური არავითარ შემთხვევაში. ფაგორია ჩირი ჩიკაცხალი აუცილებელია. კი ბატონო, კი, შესაძლებელია დალიოთ, იმიტომ რომ ეხლა როგორ აი ეს ყველა ადამიანის ორგანიზმი არის ინდივიდუალური. აჰ, გასაგებია. ინდივიდუალურია ყველა ადამიანმა უნდა გაითვალისწინოს საკუთარი მოთხოვნილება. დამოკიდებულია იმაზე, ტენიანობა როგორია. როგორია ტენიანობა ორგანიზმის, როგორია დრო, წელიწადის დრო, როგორია რაღაც, აი ყველაფერზეა, ფიზიკური აქტიურობა როგორია, აი ეს როგორია, ბევრ რაღაცაზეა დამოკიდებული. შესანიშნავ. ეს არის საუზმე, შემდეგ ყველა. ანუ უნდა გავითვალისწინოთ კიდე ერთი რაღაცა. ყველა დაუშვათ. აი 3-4 საათში რაღაცა აი ესე ვთქვა, წახემსება უნდა გაუცილებელია. რამდენჯერ დღეში? 3-4 საათში, რამდენი გამოდის? აი დაუშვათ, სამი ძირითადი კვება ხო გვაქვს. საუზმე, სადილი და ვახშა. აი ჭამის შვალედებში უნდა მოხდეს იმ ხილის მიღება. გასაგებია. რაც გვინდა და არა დაუშვათ ნიშნულობა ჭამში. მე ჯაში ენდოკრინოლოგი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს და მივიღეთ ძალიან კარგი რეკომენდაციები, მაგრამ თავი არის რომ ჭამოთ ცოტა და ხშირ-ხშირად ვიდრე რამდენ ერთხელ, ნუ ცოტა ჭამა მაინც აზიანოა. და საახალწლო დაგვაკვალიანო. თავი რა გავითვალისწინოთ ის რაც მოვისმინეთ და თავიდან ავიცილოთ გართულებები.